პრინციპულად ლიბერალური არ უნდა იყოს და თუ ევროპული იქნება როგორც თქვით რაღაცა ტრამპის ხაზი, ორბანის ხაზი უფრო რაღაცა ესეთი ტრენდს უნდა ესე ვთქვათ მოაჯდეს უფრო უკეთესი იქნება სუვერენული ესეთი ძალები თუ გაჩნდება. რომელიც კონკრეტულ საქმეებზე აკრიტიკებს ხელს უწყობს. ძალიან კონკრეტულ საკითხებზე და არა იმაზე, რომ რუსეთი რატო ხარ რუსი და შეაგინე რუსს და ასე შემდეგ. არის ესეთი მომენტი. გდანის მაჟორიტარი ხარ და ამხობ პუტინს. არის ესეთი მომენტი, ხა პოლიტიკურად რადგან რა არის მობილიზაცია და სუვერენიტეტი, ხო? ამ შემთხვევაში ეს არის რაღაც მობილიზაციის რაღაც დონე იყო. ეს მობილიზაციის დონე ხშირ შემთხვევაში მოითხოვს შიგნის საქართველოს შიგნის კონკრეტული პოლიტიკური ამბიციების დადგმვასაც. ამიტომ რომ კონკრეტული ამოცანებია გადასაჭრელი. ეს კონკრეტული ამოცანები დაკავშირებული იყო იმ ქარიშხალთან, რა ქარიშხალიც ახლა ჩვენ ირგვლივ არის, ახლა სამწუხაროდ რაღაცა აზერბაიჯანის და სომხეთშიც რაღაცა ცუდი პროცესები ხდება, რაც არასასიამოვნო პროცესები იწყება. შეიძლება ჩვენი შანსი იყოს ეგ თუ ჯგერად მოიქცეს. და ამ პროცესში რა თქმა უნდა ახლა ბევრი ამბიცია, პოლიტიკური ამბიცია იქნება რაღაცნაირად დადგმული. ბუნებრივია. მაგრამ ეს ხო სადღაც დაგროვდება, არ შეიძლება ტოტალურად მობილიზებული იყოს საზოგადოება. არა, რა თქმა უნდა. მე ველოდები იმას, რომ აი ეს როდესაც ქარიშხალი ჩაივლის, მე რა თქმა უნდა აი ეს ამბიციების გამოვა გარეთ. მე ვიტყოდი, რომ უნდა იყოს კონსტრუქციული, უნდა იყოს თემებზე ორიენტირებული, როცა წააგებს არჩევნებს, უნდა შევიდეს პარლამენტში და რაც თავარია, უნდა თამაშობდეს სუვერენიტეტის წესებით, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ქართული ოცნება თამაშობს ერთ სპორტს, ანუ ეს არის სუვერენიტეტის სპორტი და ესენი სხვა სპორტს. ყველა ჯაშუშობანას, ანუ ყველა ქართულმა პარტიამ, ოპოზიციამ და ხელისუფლებას ორ რამეზე უნდა შეთანხმდეს. საქართველოს უპირველეს ყოვლისა.